მესამეთ ალღა დაიწყო ინფიცირების შემთხვევები იმატებს, საზოგადოება კი კვლავ მოდუნებული და დაბნეულია. მოქალაქეების დიდი ნაწილი იმუნიზაციაზე უარს ამბობს და რეგულაციებსაც არ იცავს. რა იწვევს ანტივაქსერულ განწყობებს ან რას ფიქრობს ხალხი ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით? მოსახლეობის აზრები რამდენიმე მიმართულებით გაიყო. თეო ფუტკარაძე მიკითხა ქობულეთში, რატომ ამბობენ ადგილობრივები აცრაზე უარს? მე მგონი არა. რატო? არენდობით ვაქცინას? ნაადრევად გამოუშვეს. ქვეყანაში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია თითქმის ორი თვეა დაიწყო, თუმცა მოქალაქეებს პრეპარატის ეფექტურობის ისევ არ სჯერათ. ამბობენ, რომ აცრის შემადგენლობაზე ინფორმაცია არ აქვთ და უნდობლობის მიზეზად სწორედ ამას ასახელებენ. დამალი არ ვარგა თუ რაც არ ვარგა. მათ თვითონ არ აკეთებენ, ვინც აკეთებს და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ვარყოფით განწყობაზე ვარ, მე თვითონ არ ვაპირებ გაკეთებას. თვითონ მთავრობის წევრები თუ იკეთებენ მათო, ჩამოვიდეს ერთი სოფელი არის, ქალაქი არის, ერთი დაგვარწმუნოს მათ რომ გეკეთებენ მამ ვაქცინას, ჩვენაც იმისა მიხედვით გავიკეთეთ ვაქცინას. რა იცი რა მოხდება, რა საშიშროება მოაქვე, მათ იციან, თვითონაც მათაც არ იციან. არ გონია რომ სანდო იყოს. ღმერთი არ მკლავს და მაგის მოაგნიო თავი. შემთხვევითი გამოკითხვის პრინციპით მოქალაქეების აზრი ვაქცინის თაობაზე ამჯერად ქობულეთის მუნიციპალიტეტში ვიკითხეთ. ადგილობრივები პანდემიის საწინააღმდეგო აცრისადმი უნდობლობის მიზეზად ახალციხეში დატრიალებულ ტრაგედიას ასახელებენ. მოჯანსალების მაგნა შეიძლება მოხვდეს, რა თქმა უნდა. რამ გამოიწვია თქვენში ასეთი უნდობლობა? რამდენ ძალიან მე ტელევიზორში შევხედავ, მაგას რომ ხდებიან ცუდად. რა ექიმი გარდაიცვალა მაგერა ხაცხეში. ვინც გეკეთებოდა რა ვიცი? მე არ გავიკეთე ვაქცინა. რატო? რავის მე ვიღაცამ გაიკეთა ვაქცინა, ყველამ რეიგობა და მე მაიდამა მენაგები იკეთება, მე არ გავიკეთე. არ უნდა გავიკეთო, იმიტომ არ უნდა გავიკეთო, რომ ტელევიზორს უყურები, ექიმი გარდაიცვალა და გლეხმა უკვე როგორ უნდა გააკეთო, როგორ უნდა გაიკეთო მაგით. ეს სიკვდილიანობა, ეგერი სექტანი მოკვდა. არა, არა, ფისტებით არ გავკეთებ მაგას, რა თმინდა. ღმერთმალობა ვარ გამთელი და რატომ გაქვთ ასეთი არასანდო დამოკიდებულება? მაგაზე ვერ ვენდობი, იგერ ახალციხეში ახალ იგი გოგო მოკვდა 28 წლის თვითონ ექტანი და ახლა რა ვქნა, აწმინდა სიცოცხლე ბადიშები რომ ხავს და ჩვენს მიერ გამოკითხულ მოქალაქეებს შორის არიან ისეთებიც, რომლებიც აცრის გასაკეთებლად უკვე დარეგისტრირდნენ. არიან ისეთებიც, რომლებმაც ვაქცინა უკვე გაიკეთეს. მათივე განმარტებით იმუნიზაცია მათ სიმშვიდე მოუტანა. ამ გემკეთეს უნდა უცვლელი, უნდა პატრულირებული გადადეს და მამსახი. რამერი არ შეიძლება მასაც ცნობთ ახსა მუშაობთ ახლა. რეგისტრირდი 12 საათზე და 05 წუთზე ქომულეთში. ბათუმში იყო ფაიზერი, მაგრამ არ მინდა ასტრაზენეკას ვეკეთე. აუცილებლად, აუ ყველამ უნდა გაიკეთოს. შეგხვდნენ ისეთებიც, ვისაც აცრის მიმართ დადებითი დამოკიდებულება და განსაკუთრებული მოლოდინი აქვთ. ამბობენ, რომ თუკი ვაქცინაცია პანდემიის დამარცხების ერთადერთი გზაა, ეს პასუხისმგებლობა ყველა მოქალაქემ უნდა გაითავისოს. ვაპირებთ, რომ ავიცრათ და ალბათ ჩემი ოჯახის წევრი ყველა აიცრება. და დასრულდეს ბოლოს და ბოლოს, მე ვფიქრობ, COVID-19 და აუცილებელი ეს ვაქცინაცია ყველა ჩვენთაგანისთვის და ვნახოთ, როგორ განვითარდება კიდე მომვლენები. მე ვერ გევიკეთებ, ალერგიული ვარ, მაგრამ ვინც ალერგიული არა, უნდა გეიკეთოს, აბა სხვა გზა არა. ჩემი არის, უნდა გაიკეთოს. რომელიც სანდოა, ის უნდა გაიკეთოს. ახლა რამდენად ეს ჩინურია სანდო ვერ გეკეთოს. ჩვენ ვეცადეთ გაგვეგო, თუ რას ფიქრობდნენ ქობულეთის მუნიციპალურ ორგანოებში დასაქმებული საჯარო მოხელეები აცრასთან დაკავშირებით. აპირებენ თუ არა ვაქცინაციის პროცესში ჩართვას? ჩვენთვის გაუგებარი მიზეზით კითხვაზე პასუხი ვერ მივიღეთ. შეგახსენეთ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელ პირებს, მოქალაქეებისთვის იმუნიზაციასთან დაკავშირებით მოწოდებებიც არ გაუკეთებიათ. საქართველოში ვაქცინაზე საყოველთაო რეგისტრაცია უკვე დაიწყო, თუმცა ამ ეტაპზე იმუნიზაციის პროცესი მხოლოდ მედპერსონალსა და 55 წელს ზემოთ მყოფ მოქალაქეებს უტარდებათ.